არჩევნების დასრულების შემდეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ქალაქის სააგიტაციო მასალისაგან გაწმენდა. ამ ხრივ ზომები უკვე მიიღო მართველმა გუნდმა და გორის ცენტრალურ ქუჩებში გამოკრული პლაკატების ჩამოხსნა დაიწყო. აქციაში დღეს გორის მერობის გამარჯვებული კანდიდატი კონსტანტინე თავზარაშვილი რეგიონის გუბერნატორთან და მხარდამჭერებთან ერთად ჩაერთო. გორის საარჩევნო მასალისაგან გათავისუფლება სხვა პარტიების გეგმავენ. რა ვადა აქვთ მათ ამ ხრივ ქალაქის მოსაწესრიგებლად და საკითხთან დაკავშირებით რას ფიქრობენ მოქალაქეები? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ჩემი მერობის პირობებში მე ვეცდები, რომ უფრო სხვანაირად შევცვალო და სხვანაირად მოვახდინო, რომ ეს შენობის კედლებზე და შენობის სხვადასხვა ადგილებზე არ იყოს გაკრული ესეთნაირად. წლების წინ დამკვიდრებული მანკიერი პრაქტიკის მოსაშლელად რაზომებს მიიღებს ქართული ოცნების მერობის გამარჯვებული კანდიდატი სამომავლოდ ჯერ უცნობია. მანამდე კი კონსტანტინე თავზარაშვილი რეგიონის გუბერნატორთან ერთად და მხარდამჭერების დახმარებით პარტიის მიერ გაკრული სააგიტაციო მასალებისგან ქალაქს საკუთარი ხელით ათავისუფლებს. მათ დასაწყისისთვის პლაკატები გორის ცენტრალურ ქუჩაზე მდებარე შენობებიდან ჩამოხსნეს. ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ჩვენ თუ ავახიოთ, გავასუფთავოთ ქალაქი და ამიტომაც დღევანდელი აქცია ამას ეძღვნება, რომ ჩვენი ქალაქს დაუბრუნოთ ისევი სახე, როგორიც ჰქონდა. ალბათ ზედამხედველობის სამსახური, როგორც სოფლად, ისევე ქალაქად დაუგზავნის წერილებს, რომ ჩვენი ქალაქი გასუფთავებული იყოს აი ამ პლაკატებიდან. აღალ დონეზე ჩაიარა არჩევნებმა, ეხლა უკვე ქალაქი უნდა დაუბრუნდეს ჩვეულ ცხოვრებას, უნდა დასუფთავდეს და უნდა ჩადგეს ჩვეულ რეჟიმში ქალაქი. ამიტომ დღევანდელი ღონისძიება მნიშვნელოვანი არის, რომ დასუფთავდეს და მიეცეს პირვანდელი სახე, მოკლედ განსაკუთრებით ისე შენობებს, რომელიც მნიშვნელოვანი არის. მართველი გუნდის წამოწყებას იწონებენ ოპოზიციაშიც. ევროპული საქართველოს წარმომადგენელი კონსტანტინე თავზარაშვილის მსგავსად ამ პრაქტიკის ცივილური ფორმით შეცვლის მომხრეა. რაც შეეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, პარტიაში აცხადებენ, რომ მათ საკუთარი სარეკლამო მასალების ჩამოხსნა რამდენიმე დღეა დაიწყეს. მე როგორც მაღალი სამოქალაქო შეგნების პოლიტიკურ პარტიის წარმომადგენელმა რამდენიმე დღეა უკვე დავიწყე ჩემი სააგიტაციო პლაკატების ჩამოხება. მიმართავ ხელისუფლებას, გამოყონ ადგილები, სადაც განვათავსებთ ჩვენ პოლიტიკური პარტიები ჩვენს სააგიტაციო მასალებს და არ იყოს როგორც ახლა გაბნეული და ვისაც ადმოუნდება გაკრული პლაკატები. ჩვენ მივესალმებით იმ აქციას, რაც ჩვენი ოპონენტები ახორციელებენ ამ სააგიტაციო მასალის ჩამოხსნასთან დაკავშირებით. ჩვენც ანალოგიურად უერთდებით ამ აქციას და ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენც გეგმავთ სააგიტაციო მასალის ჩამოხსნას, ჩამოხევას, რავი, რაც გინდა დავარქვათ და იმედია ყველა საარჩევნო სუბიექტი მოგბაძავს და ქალაქს გავათავისუფლებთ. ქალაქსა თუ სოფლად მასობრივად გამოკრული პლაკატების წინააღმდეგია მოსახლეობა. ისინი მიიჩნევენ, რომ ამ მხრივ რაიმე აუცილებლად უნდა შეიცვალოს, რადგან საარჩევნო მასალების ნაირსახეობა არჩევნების ჩატარებამდეც და მის შემდეგ ქალაქის სიერსახეს ერთნაირად ამახინჯებს. არჩევნების მერე დარჩენილი ეს პოსტერები იხევა და ზაესთეტიკურად არ გამოიყურება ლამაზად და ეს მნიშვნელოვანი უჯრედები ქალაქის ძალიან ესთეტიკურად არალამაზია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქალაქი კოპწია და სუფთა იყოს ყოველთვის. ეს ნამდვილად არ არის კარგი, თუნდაც ადამიანებისთვის, რომლებიც ქუჩაში დადიან, და ძალიან მნიშვნელოვანია გარემოს დასუფთავების მხრივაც, რომ მსგავსი ღონისძიებები განხორციელდეს. მნიშვნელოვანია, რომ არჩევნების შემდეგ ქალაქი გაიწმინდოს აი ამ მასალებით. ძალიან მნიშვნელოვანია, იერსახეს კარგი. მას შემდეგ, რაც არჩევნების შედეგები ოფიციალურად გამოქვეყნდება, საარჩევნო კანონმდებლობა სააგიტაციო მასალების ჩამოსახსნელად 15 დღის ვადას ითვალისწინებს. სწორედ ამ პერიოდში უნდა მოხდეს ქალაქებისა თუ სოფლების სააგიტაციო მასალისგან გაწმენდა, თუმცა ხშირ შემთხვევაში პარტიების მხრიდან კანონდარღვევა იკვეთება. აქ გვაქვს უფრო მეტად დიდი მნიშვნელოვანი პრობლემა, ვინაიდან კანონმდებლობა, საქართველოს კანონმდებლობა, მათ შორის ადმინისტრაციულ სამართალდამღავათა კოდექსი პირდაპირი წესით არ ითვალისწინებს პასუხისგებლობას ასეთ შემთხვევაზე, თუმცა იერსახის დამახინჯებისთვის გათვალისწინებული პასუხისგებლობა შესაძლებელია, რომ იყოს შეფარდებული წარმოდგენილ შემთხვევებზე. საზოგადოება იმედ სიტოვებს, რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საარჩევნო პლაკატების განთავსების ობიექტები მომავალ არჩევნებამდე კაცრად განისაზღვრება.